მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საფეხური, მე კი მისი წამყვანი თიკო ზაზაძე ვარ. დღეს ჩვენ საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლაზე უნდა ვისაუბროთ, რას თავაზობს აღნიშნული სკოლა აბიტურიენტებს. ეს იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა. გადაცემის სტუმრები კი არიან სკოლის ფარმაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი ქალბატონი ელზა ნიკოლეიშვილი და საქართველოს უნივერსიტეტის წარმომადგენელი გიორგი ბალიაშვილი, რომელიც ამავე დროს არის ქართულ-შვედური პროექტის ისწავლე ჩვენთან და იმუშავე შვედეთის მენეჯერი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. რა პროგრამებს, პრაქტიკულ შესაძლებლობებს და ინოვაციებს თავაზობს საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლა? ზუსტად ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. გისმენთ პირველ რიგში თქვენ, ქალბატონო ელზა, რას თავაზობთ აბიტურიენტებს და რატომ უნდა დაინტერესდნენ ამ სკოლით? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, წარმატებულ გადაცემას გისურვებთ. საერთოდ წარმატებებს ვუსურვებ ასევე თქვენს კომპანიას. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლა აბიტურიენტებს, იმეც ვიტოვებ ჩვენს მომავალ სტუდენტებს, თავაზობთ საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებს. კერძოდ საბაკალავრო პროგრამებიდან ეს არის საექთნო საქმის საბაკალავრო პროგრამა, ფარმაციის საბაკალავრო პროგრამა და ჯანდაცვის ადმინისტრირების. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ასევე ერთსაფეხურიანი პროგრამები, როგორიც არის მაგალითად სტომატოლოგიის და მედიცინის სასწავლო პროგრამები. რაც შეეხება სამაგისტრო პროგრამას, ჩვენ თავაზობთ ფარმაციაში სამაგისტრო პროგრამას და ჯანდაცვის ჯანმრთელობის ადმინისტრირებისა და პოლიტიკის სამაგისტრო პროგრამას. და ძალიან საინტერესოა ასევე მომავალი დოქტორანტებისთვის, ჩვენი სკოლა თავაზობს სადოქტორო პროგრამას საზოგადოებრივი ჯანდაცვაში. იმედი მაქვს პროგრამის გადაცემის განმავლობაში ჩვენ უფრო დეტალურად ვისაუბროთ თითოეულ პროგრამაზე. განსაკუთრებული აქცენტი კეთდება პრაქტიკულ სწავლებაზე. რა რესურსები აქვს ამ სკოლას, რა არის განსაკუთრებული ამ კუთხით? დიახ, მოგიხსენებათ, ჯანმრთელობის მეცნიერებების ყველა ეს პროგრამა, რაც ჩამოთვალე, გარდა იმისა, რომ აუცილებელ კომპონენტად მოიაზრებს ძალიან ღრმა თეორიულ ცოდნას, აუცილებელი სასწავლო ელემენტი ასევე პრაქტიკული და ლაბორატორიული სწავლებები. ჩვენი სკოლა გამორჩევა იმით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგად აღჭურვილი სიმულაციური ჰოსპიტალი, სადაც საექთნო და მედიცინის, ასევე ფარმაციის სტუდენტები ეუფლებიან კლინიკური დისციპლინის პრაქტიკულ საკითხებს. გარდა ამისა, გვაქვს ქიმიისა და მიკრობიოლოგიის ლაბორატორია, ეს რაც შეეხება, და სიმულაციური ფარმაცია. და გარდა ამისა, ჩვენი სტუდენტები ჩვენს მიერ კლინიკებს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ობიექტებსა და ასევე ფარმაცევტულ კომპანიებთან გაფორმებული მემორანდუმებისა და ხელშეკრულების საფუძველზე ჩვენი სტუდენტები პრაქტიკულ სწავლებას ასევე გადიან ამ ჩამოთვლილ დაწესებულებებში. დიახ, ვიდრე ბატონ გიორგისთან გადავალთ შემდეგ კითხვით, მინდა ვისაუბროთ ამ საბაკალავრო პროგრამებზე. პირველ რიგში საექთნო საქმის და შემდეგ უკვე გადავიდეთ ფარმაციის საბაკალავრო პროგრამაზე. საინტერესოა, ვინც უკვე აბარებს ამ კუთხით, რა შეიძლება, რა რჩევა შეიძლება მივცეთ? დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ პრომოცია გავუკეთოთ ამ საქმეს, არამარტო როგორც სასწავლო პროგრამის კუთხით, არამედ როგორც პროფესიული კუთხით, საექთნო საქმის პროფესია წამოვწიოთ წინა პლანზე. ჩვენ გვაქვს ძალიან წარმატებული, კარგი აკრედიტირებული, რა თქმა უნდა, საექთნო საქმის საბაკალავრო პროგრამა, რომელიც შექმნილია ექთნების საერთაშორისო საბჭოს, ასევე ამერიკის უნივერსიტეტის და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნების გათვალისწინებით. როგორც მოგახსენეთ, ჩვენი სტუდენტები გარდა იმისა, რომ თეორიულ ცოდნას იღებენ ჩვენს უნივერსიტეტში, ასევე სიმულაციურ ჰოსპიტალში და ჩვენს პარტნიორ კლინიკებში გადიან ძალიან სერიოზულ კლინიკურ სწავლებებს. ეს დიდი ნაბიჯია იმისთვის, რომ მომავალში დასაქმდნენ თქვენი სტუდენტები. დიახ, არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ
რომ ჩვენი პარტნიორი უნივერსიტეტიდან, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების ნორთვესტერნის უნივერსიტეტიდან ყოველწლიურად უკვე მეოთხე წელია ზედიზედ ჩამოდიან ჩვენი პროგრამის მსგავსი ამ საექნო საბაკალავრო პროგრამის სტუდენტები და ჩვენთან ჩვენს კლინიკებში გადიან კლინიკურ პრაქტიკებს და სწავლებებს და ძალიან მაყოფილები და ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს ეს პროგრამა. დიახ. რა შეიძლება დანარჩენს, ანუ ფარმაციაზეც რო გითხრათ, რამდენიმე სიტყვით. თუ შეიძლება კიდევ დავამატებ ერთ საექნო საქმესთან დაკავშირებით, ამერიკის შეერთებული შტატების შომის ბიუროს მონაცემებით, საექნო საქმის პროფესია ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნა და წარმატებულ პროფესიად ითვლება და აუცილებელია დღეს უკვე მთავარი მოთხოვნა არის, რომ კლინიკები უკვე საბაკალავრო განათლებით ითხოვენ ექთნებს და რა თქმა უნდა შემდგომი საფეხური, როგორც სამაგისტრო, ასევე სადოქტორო პროგრამა ის გავლა ამ ექთნებისთვის უკვე შესაძლებელია. და ძალიან მოთხოვნადიც არის ეს პროფესია და ანაზღაურებადიც, კარგად ანაზღაურებად. განსაკუთრებით ამ კუთხით რეგიონებში გვიჭირს კვალიფიციური კადრების ნაკლებობა. არა მარტო რეგიონებში. დიახ, გეთანხმებით აბსოლუტურად. რა შეიძლება ფარმაციის საბაკალავრო პროგრამაზეც მინდა ცოტა დეტალურად რომ ვისაუბროთ, სიმულაციური აქტი აქ იქაქვთ, როგორც ცნობილია. და რა არის, რას გულისხმობს? დიახ, მოგახსენებთ, მე თვითონ ვარ ფარმაციის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამების ხელმძღვანელი, ამიტომ ძალიან კარგად ვიცი ჩვენი პროგრამის დადებითი და წარმატებული მხარეები. საქმე იმაშია, რომ ჩვენი პროგრამა ზუსტად პასუხობს დღევანდელ თანამედროვე მოთხოვნებს, რომ დღევანდელი ფარმაცევტი არ არის მხოლოდ მედიკამენტის გამცემი, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ აფთიაქებში. დღევანდელ ფარმაცევტს მთელი მსოფლიოს მასშტაბით თანამედროვე ფარმაცევტს მოეთხოვება ასევე პაციენტის კონსულტირება, განსაკუთრებით როდესაც ჩვენ საუბრობთ რეცეპტის გარეშე გასაცემი მედიკამენტების გაცემისვე დროს. ანუ მხოლოდ მედიკამენტის გაცემის და დისპანსერიზაციის მომენტიდან დღეს უკვე თანამედროვე ფარმაცევტი გადასულია ასევე კონსულტაციის, პაციენტის კონსულტირების რეჟიმში, რისთვისაც მას მოითხოვება რა თქმა უნდა კლინიკური უნარჩვევების ცოდნა და ზუსტად აი ამ უნარჩვევებს ჩვენ გამომუშავებთ ჩვენ სტუდენტებს ჩვენ სიმულაციურ აფთიაქში, სადაც როლური თამაშები თამაშდება. ანუ სტუდენტები ირგებენ როგორც ფარმაცევტის, ასევე პაციენტის და ასევე ექიმის როლს და აქ უნდა აღნიშნო, რომ ზუსტად აი ამ მოთხოვნების გათვალისწინებით ჩვენი საბაკალავრო პროგრამაში გარდა იმ აუცილებელი საგნებისა, რასაც რაც მაგალითად როგორიც არის ქიმიები, ფარმაცევტული ქიმია, ანალიზური ქიმია, ფარმაცევტული ტექნოლოგია, განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ფარმაკოთერაპიას და კლინიკურ ფარმაციას, ასევე ზოგად მედიცინისა და დიაგნოსტიკას, რაც ზუსტად აი ამ კლინიკური უნარჩვევების გამომუშავებას უწყობს ხელს. გასაგებია, ბატონო გიორგი, თქვენთან გადმოვდივარ შემდეგი კითხვით, ანუ გვესაუბრეთ საქართველოს უნივერსიტეტის და შვედების ერთობლივ პროექტზე, თქვენ ხართ ამ პროექტის წარმომადგენელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენ ეთერში, რომ გვეძლევა შესაძლებლობა ლაპარაკისა. წარმატებას გისურვებ თქვენ სამაუწყებლო კომპანიას და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ხელს შეუწყობს აბიტურიენტებისთვის და არა მარტო მათთვის სწორი და მათთვის საჭირო ინფორმაციის მიღებაში. მე წარმოვადგენ ქართული უნივერსიტეტისა და შვედური კომპანია Sense Group-ის მიერ დაარსებულ პროექტს ისწავლე ჩვენთან და იმუშავე შვედეთში. ეს პროექტი, მისი იდეა პირველად შემუშავდა დაახლოებით 2 წლის წინ და ქართულ მხარეს იდგა ჩვენი უნივერსიტეტის ჯანდაცვის მეცნიერებათა სკოლა და მისი ხელმძღვანელი ბატონი თამარ ლობჯანიძე, ხოლო Sense Group-ის მხრიდან, ამბროშვედური მხრიდან მთავარი როლი შეასრულა Sense Group-ის მთლიანი წილის მფლობელმა, ანუ თანამფლობელმა შვედური კომპანიის და ჩვენმა თანამემამულემ და მეცენატმა ადამიანმა, რომელიც წინაცხოვრებაში თუ შეიძლება ითქვას იყო წარმატებული ექიმი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორის როლი პროფესორი, მან გააგრძელა თავის მოღვაწეობა ბიზნესში, ეს გახლავთ ბატონი სევა ჯუღელი, და სწორედ მისი იდეა იყო, რომ საქართველოსა და შვედეთს შორის
გაკეთებული იყო რაღაც ისეთი სასარგებლო რამს, რაც შეუწყობდა ხელს საქართველოსთვის პრიორიტეტული, ანუ დასაქმების პრობლემის ეტაპობრივად გადაწყვეტას. რაში მდგომარეობს ჩვენი პროექტი? ის ეყრდნობა, ის არის ჯერ ერთი არასასწავლო პროგრამა და მით უმეტეს გრანტული პროგრამა, არამედ წმინდა სახით ბიზნეს პროდუქტი. იმიტომ რომ მის ერთ მხარეს არის ბიზნეს კომპანია, ხოლო მეორე მხარეს ჩვენი უნივერსიტეტი. შესაბამისად, ის ემყარება ბაზრის მოთხოვნილებებს. შვედურ ბაზარზე არის მოთხოვნილება ბევრ სპეციალობებზე, მაგრამ ჩვენ გამოვყავით ერთ-ერთი, რომელზე მოთხოვნაც ძალიან დიდია. მაგალითად, ლაპარაკია კერძოდ ექთნებზე, სამედიცინო ექთნებზე, რომ შვედეთი საჭიროებს, წარმოიდგინეთ, 45,000 ექთნის ჩასვლას. ეს უზარმაზარი ციფრია. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ჩვენ თანამემამულეებს, რომლებსაც აუცილებლად დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ბევრ ჩვენ ექთანს და საერთო ჯანდაცვის მუშაკს და არამარტო ჯანდაცვის მუშაკს, იმიტომ რომ ახლა მოგახსენებთ, არამარტო ჯანდაცვის მუშაკები ხვდებიან ჩვენ პროგრამაში, აქვთ სურვილი, რომ პიროვნული განვითარების გზას დაადგნენ, აქვს სურვილი, რომ კვალიფიკაცია მოიმატონ, ასევე ჩვენ ვთქვათ ოჯახურ წასვლას ვითვალისწინებთ და ასე შემდეგ. ესე იგი, ჩვენი პროგრამა ითვალისწინებს ექთნათ გარანტირებულ დასაქმებას სწავლის გავლით. ამ მხრივ ის უალტერნატივო პროექტია. საქართველოში ესეთი პროექტი არ არსებობს. ჩვენთან ან არის სასწავლო პროგრამა, ის მთავრდება, მაგრამ თქვენ არავინ არ გასაქმებთ, ან არსებობენ ეგრეთ წოდებული დასაქმების ფირმები, რომლებიც სასწავლო ვიზებით მხოლოდ და გრინ კარდი შემდეგ მოიცემა და მით უმეტეს მოქალაქეობა გარკვეული ქვეყნის, ისინი მხოლოდ ასაქმებენ, მაგრამ არაფერს არ ასწავლიან. და შესაბამისად, ადამიანს, რომელიც ჩადის უცხო ქვეყანაში, თუნდაც გრინ კარდით ჩავიდეს, აქ ძალიან დიდი პრობლემა სად მოეწყო სამსახურში. ჩვენ ვაგვარებთ ორივე პრობლემას. ჩვენ ვასწავლით ორივე საგანს, რაც ჭირდება შვედეთში სამუშაოდ ექთანს. ეს არის პირველი, რა თქმა უნდა, შვედური ენა და მეორე საექთნო საქმე ევროსტანდარტებით შვედეთში. ეს ადისწავლება, ბატონო გიორგი. ძალიან კარგი კითხვა. დიახ, იმის ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შეუმსუბუქოთ და უკეთესი პირობები ფინანსურად და თუნდაც აი მოხერხების თვალსაზრისით შეუქმნათ ჩვენ მომავალ აპლიკანტებს. ამიტომ ჩვენ შვედური სკოლა, რომელიც არის ქვემოიჯარადე სენს გრუპის, ჩამოყავს თბილისში. ანუ არაფერი ხარჯი, ესე იგი, ჩვენ მომავალ აპლიკანტებს არ ექნებათ. ისინი საქართველოს უნივერსიტეტში 15 სექტემბრიდან დაიწყებენ სწავლას ხსენებულ ორ საგანში, შვედურ ენაში და საექთნო მოვლაში. ჩვენ ასევე ვიზრუნეთ იმისთვის და მოლაპარაკება ქონდა, რომ ჩვენი აპლიკანტების გარკვეულ ნაწილს აქვს სირთულე ინგლისური ენის მხრივ. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ სწავლება მოხდება პირდაპირ ქართული ენიდან შვედურზე ორი მასწავლებლის დახმარებით, რომელსაც ჩვენი პროექტი ქირაობს და აპლიკანტებს ეს არ დაუშვება დამატებით თანხა, რომლებიც ინგლისურის მცირე დოზით თავიდან დაიწყებენ და შემდგომ ერთი თვის თავზე საერთოდ გადავლენ ქართულ-შვედურ ურთიერთობაზე. და შვედური ენის სწავლის მერე შვედურათვე ისწავლიან საექთნო საქმეს. ეხლა ვინ შეიძლება მოხდეს ჩვენ პროგრამაში? მნიშვნელოვანი კითხვა. ესე იგი, ჩვენ პროგრამაში არის ორი ჯგუფი, იმის დამიხედვით, აქვს თუ არა მომავალ აპლიკანტ სამედიცინო განათლება მიღებული თუ არა. პირველი ჯგუფი აქვს, ესე იგი, ის არის ან სამედიცინო სტუდენტი, ეს არის მედიცინა, სტომატოლოგია ან ფარმაკოლოგია, დამამთავრებელი სამი კურსი. შემდეგ თუ არის ექთანი თავისთავად, თუ არის ექიმი ან თუ არის ფარმაცევტი. აი ამ ადამიანებს, რომელთაც სამედიცინო მეცნიერებების სწავლა არ ჭირდება, ვთქვათ ანატომიის და ფიზიოლოგიის და ნემსის გაკეთება ელემენტარულად, მაგალითად იციან სად უნდა მოახდინონ და ვთქვათ სისტემის დაყენება, იმათვის სწავლა იქნება უფრო მოკლე, ერთწლიანი და მისი ფასი, აქვე ვთქვათ, იქნება 6000 ევროს ეკვივალენტი ლარებში. იმ ჯგუფისთვის, რომელმაც საერთოდ არ იცის მედიცინაში, მაგალითად არიან ადამიანები, ვთქვათ სტუდენტები, იურისტები, ფინანსისტები, რამოდენიმე ადამიანი ვთქვათ საბანკო სექტორიდან გამოგვეხმაურა, იმათვის
აი ეს ანატომია, ფიზიოლოგია და სხვა საგნები დამატებით ნახევარ წელს მოითხოვს. ანუ სწავლა იქნება წელიწად ნახევარი და პროპორციულად ფასიც იქნება არა 6, არამედ 9000 ევროს ეკვივალენტი ლარებში. ეხა როგორ საინტერესო ალბათ ყოს, როგორ მოხდება გადახდა. გადახდაში ჩვენ მაქსიმალურად შევეცადოთ, შევამსუბუქოთ გადახდის თქვა რეჟიმი და გრაფიკი თავიდან იყო 100%-იანი თანაგადახდა, ეხლა ჩვენ ვაძლევთ გარკვეულ დროს. ანუ აპლიკანტმა უნდა მოიტანოს დოკუმენტები, ამის მერე ჩვენ მასთან ვაწერთ კონტრაქტს. აუცილებლად უნდა ვაღიარო, რომ შვედური სკოლის გარდა შვედურ მხარეს დგას სოფლიოში სამსაუკეთესო იურიდიულ ფირმათა შორის მყოფი დელოიტ ტუში, რომელიც უძლიერესი ფირმა, აქედან გამომდინარე ჩვენ კონტრაქტებზე და ასე ვთქვათ საიმიგრაციო დოკუმენტებზე, რომლებზეც მოგახსენებთ, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, რას იღებენ ადამიანები თავის გადახდილ ფულში სწავლის გარდა. ეს დელოიტ ტუში აკეთებს ყველა დოკუმენტს იმისთვის, რომ ყველაფერი მზად იყოს პირველი დღიდანვე, რომ ადამიანებმა იმუშაონ. ესე იგი, კონტრაქტის ხელმოწერის მერე პირველი შენატანი ორი კვირის, არაუგვიანეს ორი კვირისა არის 1000 ევროს ეკვივალენტი ლარებში. შემდეგ დანარჩენი თანხა შეუძლია აპლიკანტ შეიტანოს ნებისმიერი რაოდენობით და ნებისმიერ თარიღს, ოღონდ არ უნდა გადააცილოს 31 აგვისტოს დედლაინს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ სწავლის დაწყებიდან ორი კვირით ადრე უკვე უნდა გქონდეს თანხები ჩარიცხული, სხვანაირად ჩვენ საგადასახადო კანონმდებლობით და შვედების ინტერესების გათვალისწინებით ვერ დაუშვებთ ადამიანს სწავლებაზე, თუ მას არაა გადახდილი. ეხა რას ვთავაზობთ, რატო ვართ უალტერნატივო პროექტი? იმიტომ რომ, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ლაპარაკია სწავლაზე, ჩვენ კონკურენტი არ გვყავს. შესაბამ არ არსებობს არც ერთი უნივერსიტეტი და არც ერთი სასწავლო პროგრამა, რომელიც ადამიანს გარანტირებულად თავისი დიპლომით და ენის ზონით ასაქმნებს ავტომატურად, მითუმეტეს ოჯახთან ერთად, მითუმეტეს მოქალაქეობის ავტომატური მინიჭებით თან 5 წელიწადში. მეორე მხრივ, არანაირი და 5 წელიანი ვადა აქვს 5 წელიწადში. შეუძლიათ ჩვენ არა, შეუძლიათ რა არა, 5 წელიწადში ისინი მიიღებენ მოქალაქეობას. დიახ, ამასაც ვილაპარაკებ. ანუ მეორე მხრივ, ჩვენი კონკურენტები ნამდვილად ვერ იქნებიან ეგრეთ წოდებული დასაქმების ფირმები, სადაც ზიან ვთქვათ დიპლომის არ მქონე ამ დარგში ადამიანები, გარანტიებს არ იძლევიან და მაქსიმუმ რაც ისი გაკეთება მათ შეუძლიათ, ეს არის სასწავლო ვიზის მიცემა ადამიანისთვის, რომელსაც მერე ცდილობენ რომ გადააკეთონ სამუშაო ვიზა და გრინ კარტი გააღებინონ ადამიანს 3 წელიწადში. ხოლო რაც შეეხება მოქალაქეობას ისეთ ქვეყნებში, როგორიც ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა ან ავსტრალია, მოქალაქეობას მინიმუმ 10-12 წელი ჭირდებათ. ამის საპირისპიროდ რას ვთავაზობ ჩვენ? და ეს მათი მომსახურება, მე დამავწყდა ამ ფირმებს, იწყება 20-დან 50,000 დოლარამდე. ამ ფონზე ჩვენ 6 და 9000 ევროთ ვაკეთებთ რას? პირველი, წინასწარ უფორმებთ ყველა დოკუმენტს ადამიანებს და არ ვართმევთ ამაში არაფერს. ეს ყველაფერი შედის იმ 6 და 9000-ში. რა არის ეს? პირველი, ეს არის გრინ კარდი მათი იქ შვედეთში ყოფნის პირველივე დღიდან. შემდეგ დასაქმება გარანტირებული წინასწარ ცნობილ საავადმყოფოში, რომელსაც ისინი დაუკავშირდებიან საქართველოსთანვე, რომ არ ეშინოდეთ, რომ რამე უნდა ეძებონ, არაფერი არ უნდა, პირდაპირ ჩავლენ იწყებენ მუშაობას. შემდეგ ოჯახური წასვლა, მეუღლე და ბავშვები, ისინი რაც თავარია, ისინი ისარგებლებენ ყველა ოფიციალური პირობებით, პლუს მეუღლე მეორე მომზადდება უფასოდ შვედურში და რაიმე პროფილურ ტრენინგზე და ასევე დაახლოებით 9 წელიწადში დასაქმდება. ანუ ორივე მშობელი იმუშავებს. ბავშვებისთვის ბაღი უფასოა, სკოლა უფასოა, უნივერსიტეტი უფასოა. შემდეგ, ესე იგი, მუშაობის ოფიციალური უფლება ეძლევათ, ცხოვრების ოფიციალური დროებითი უფლება ეძლევათ, დაზღვევა უფასოა. თუ დარჩებიან პატრიოტიზმის და დარჩენა არ დარჩენის საკითხი, თითოეული ადამიანის გადასაწყვეტია. ჩვენ ყველას ვეუბნებით, რომ
ძალიან გთხოვთ, როცა წახვალთ, აუცილებლად დარჩით ქართველი, ქართული მოქალაქეების მატარებელი. აუცილებლად უნდა დავამატო, რომ ბატონისევა, როგორც გითხარით, არის არამარტო ბიზნესმენი, ის გულანთებული ქართველი კაცია და მეცენატია. ჩვენ განა იმ დასაქმების ფირმებივით ვაპირებთ, რომ ადამიანებს უბრალოდ დასაქმება მიმცეთ და მოურჩეთ. ჩვენ იქ შვედეთში უკვე შევქმენით ქართული სახლი. ჩვენ ვაპირებთ, რომ იქ წასული ადამიანები მუდმივ კონტაქტში ვამყოფოთ, ისინი ერთმანეთს ისედაც გაიცნობენ, მით უმეტეს ოჯახები მიდიან. თვეში ერთხელ ორჯერ ჩვენ ვაპირებთ იქ გავაკეთოთ რაღაც ივენთები, ვთქვათ, ბარბექიუ ივენთებიდან დაწყებული რაღაც, ვთქვათ, შეხვედრებამდე. ჩვენ ვაპირებთ, რომ ექიმების მიმოცვლა გავაკეთოთ. ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩვენგან წასული ადამიანები აქ მობრუნდნენ და სხვებს მოუყვნენ თავისი. ჩვენ ვაპირებთ ტელეხიდები გავაკეთოთ. მოკლედ, ჩვენ ვაპირებთ ყველაფერს, რომ იმ ადამიანებმა იგრძნონ, რომ საქართველოს ისინი ახსოვან და ის პატარა საქართველო შვედეთში ყოველთვის იქნება იმ აზრით გამსჭვალული, რომ ჩვენ მათ არ მივიჩნევთ ემიგრანტებად, ჩვენ მათ მივიჩნევთ ქართველებად. ესე იგი, შემდეგი ნაბიჯი არის ის, რომ 4 წელიწადში ჩვენ ადამიანებს მივცემთ მუდმივი ბინადრობის უფლებას. შემდეგ პენსია არის კიდევ ერთი საკითხი, ანუ ვინც დარჩება და მას პენსია ეკუთვნის. აქედან წასული საკითხი მარ არის განსაზღვრული. 45 წლით არის განსაზღვრული და თუ 45 წელს გადაცდება, მაშინ უნდა იყოს განსაკუთრებით ღირებული კადრი შვედებისთვის. ვინ იქნება განსაკუთრებით ღირებული? ის ექთანი, რომელსაც პრაქტიკული გამოცდილება აქვს ეგრეთ წოდებულ რთულ პროფილებში მუშაობისას. ეს არის emergency, ანუ მიმღები, ქირურგია, რეანიმაცია, სასტრაფო და კატასტროფის მედიცინა. აი ესეთი ადამიანი 2 ადამიანად ღირს. და შესაბამისად, ვთქვათ, 47 წლის რო იყოს, ინდივიდუალურად განვიხილავდა, რა თქმა უნდა, მივიღებთ. კიდევ ეხა და დავამთავრებ ამ თემას და ეხლა დაუბრუნდები კიდევ ერთ ამას. ესე იგი, და ბოლო, ესე იგი, 4 წლის მერე ისინი მიიღებენ მარტო თუ ოჯახთან ერთად მუდმივი ბინადრობის უფლებას, permanent living permissions, ეგრეთ წოდებული, 5 წელიწადში პიროვნება ან ოჯახი ხდება შვედეთის მოქალაქე, იღებს შვედურ პასპორტს და ყველა აქედან გამომდინარე სიკეთით ხდება ევროკავშირის სრულუფლებიანი მოქალაქე. ეხლა ზდის პერსპექტივები რა არის? ექთნისთვის ზდის შვედეთი არის პერსპექტივის ქვეყანა, შვედეთი არის ბავშვებზე ზრუნვის ქვეყანა, პიროვნული განვითარების. 8-დან 3 საათამდეა სამუშაო დღე. რატომ? იმიტომ, რომ 3 საათის მერე სწავლობს ყველა ზოგი მეორე სპეციალისტია. დიახ, გეთანხმებით. სხვა იმას ბავშვები სწავლობენ სხვა უნივერსიტეტში და ეს ყველაფერი უფასოა, გესმით? ანუ დამატებით რა мотиваტორებია. ჩვენ ახლა აგვისტოში წინსწრებად უშვებთ 2 ძალიან ძლიერ ექთანს, აი რომლებსაც ნამუშევარი აქვს რთულეს დარგებში, სწავლას აღარ ელოდებიან, შვედურს ასრულებენ და იქ უკვე ელოდებიან. Skype ტესტირება ჩაუტარდათ და ეს იქნება ჩვენთვის საუკეთესო მაგალითი და სარეკლამო საშუალება, იმიტომ რომ უნდობლობა საქართველოში ძალიან დიდია, იმიტომ რომ ბევრი ხალხი დაზარალდა პირდაპირ თქვა არაკეთილს ინდიციები რაღაც ფირმებისგან, ისინი ჩვენზეც ესე ფიქრობენ, ზოგიერთი მათგანი. ანუ საუკეთესო მაგალითი ეს ორი ადამიანი წავა, რაც თავარია მათ როგორც სპეციალისტებს ტესტირება უკვე ჩაუტარდათ და გარანტია მიღებული, რომ პირველი იანვრიდან ისინი დაწინაურდებიან უფრო სექტა. გამოცდილებადაც. ჩვენ ამას მივაღწია. თო პირველი წიდან რამე გამოცდილებადა და 100%-იანი ხელფასი. მაგრამ ხელფასი. შვედეთში არის კრონა, თუმცა არის ევროზონაში. ხელფასი არის 22000 შვედური კრონა, ანუ $2,450 დარიცხული, ანუ $1,840 შეოსე. შემდეგ ჩვენ ვეხმარებით ბინის ქირაობაში. ბინის ქირაობა შვედეთში ძალიან ჭირს, შვედები თვითონ ქირაობენ ბინას და კარგი და იაფი ბინის ქირაობა ღირს. ანუ მაგალითად ბინა ღირს 4-დან 10,000 კრონამდე და ჩვენ მაქსიმალურად გასწავლებთ ჩვენი აპლიკანტებისთვის ამ ადგილებს, რომ 4-5
კრონად ვაშოვნინებთ კარგ ბინას. მათი მოთხოვნილება, რა თქმა უნდა, თუ ეს ექნება ერთი ადამიანი, მას ერთი ან მათი ოთახი ჭირდება, თუ ეს ექნება ორი, სამოთახიანი. ესე იგი, პერსპექტივას დის არის ის, რომ 2450 დოლარის მაგერად ამ ორ ჩვენ ექთანს უკვე 5000-მდე ექნება ხელფასი. ეხლა სხვისთვის რა არის ეს პერსპექტივა? ექიმები მონაწილეობენ პროგრამაში. ექიმს შეუძლია, ჩვენ გვაქვს 2 წელი კონტრაქტი, რომელიც გრძელდება ავტომატურად. გითხარით, რომ 45000 ექთანი ჭირდებათ. ანუ საქმე ის კი არ არის, რომ ჩვენ ვეხვეწები ჩვენებსო კიდე 2 წელი და ჩვენები ეხვეწებიან ქართველებსო ცოტა დარჩიტო. შესაბამისად, ადამიანს პირველი 2 წელი რომ მუშაობს, შეუძლია ექსტერნად სახში, ვინაიდან 3 საათზე თავისუფალია, აიღო სასერტიფიკაციო გამოცდის მასალები საექიმო, ისწავლოს ის გამოცდა შვედეთში, ბევრად ადვილია ვეთქვათ თქვა ამერიკაში ან კანადაში ან ინგლისში და 2 წლის თავზე იქნება ექიმი და არ გააგრძელებს ექთნად კონტრაქტს და სამუშაოს ძებნას დაიწყებს. ამაში ჩვენ დავეხმარებით აუცილებლად და იმუშავებს ექიმად. Ну, ту мохта самцохаро да верча, бара არ არის პრობლემა. მას მეორე კონტრაქტი შეstavazeben და მეორე ცდაზე აუცილებლად. ეხა ქართველებს რასაც ვერ წაგვართონ, ეს არის ინდივიდუალური ნიჭი, მონდომება და мотиваცია. ქართველი ჩააბარებს იმ გამოცდას და მეორე კონტრაქტის ამოწურვის შემდეგ შეგახსენებთ, რომ უკვე იღებენ ბინადრობის უფლებას. და მესამეჯერ თუ გააგრძელა კონტრაქტი 6 წლამდე, მაშინ 5 წლის მერე უკვე მოქალაქე ხდება. ანუ აი ესეთი ძირითადი მონაცემებია ჩვენი პროექტის. ნამდვილად უპრეცედენტო პროექტია. ამიტომაც იწვევს ცოტა გაკვირვებას და უნდობლობას, იმიტომ რომ პირველი რაც აფიქრებს ადამიანებს, რომ ესეთი კარგი აზრი აქამდე რატო არავის არ მოუვიდა თავში, ვერ გეტყვით რატომ, მაგრამ ფაქტია, რომ ალტერნატივა ამ პროექტის არც ერთ უნივერსიტეტს აქვს და არც ფირმას. მე მგონი კითხებს ყველა შევეხეთ, რაც შეეხება საბუთებს. რაოდენობაზეც რო თქვა? რაოდენობა ჩვენ პირველ წელს გულისხმობთ მინიმალურ წაყვანას. ანუ პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან დიდი ინტერესია უცხოელი სტუდენტების მხრივ, მაგრამ ისევ და ისევ ჩვენ გვინდა ქართული საქმე ვაკეთოთ უფრო ვიდრე ამ ხეხა რომელიმე სხვა ნაციას ეწინოს და არატოლერანტული იყოს, მაგრამ აი ვთქვათ, ჩვენ გვინდა ქართული საქმე და არა ვთქვათ ჩინური, არაბული ან ინდური. ხა პირდაპირ გეტყვით, არ დაგიმალავთ, რომ უცხოელი სტუდენტები უფრო მიმდობი არიან და უფრო ჩქარაითვისებენ ჩვენ ყოტას, ვიდრე ქართველები. ქართველის ზოგს უჭირს, ზოგს გადაწყვეტილება უჭირს, ზოგს წესის ხა საქართველოს სხვა კულტურული წესების ქვეყანა, ვიდრე შვედეთი. არ არის ადვილი წახვიდე ოჯახით მითუმეტეს. მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს მინიმალური ყოტა, რომელიც წელს მხოლოდ 20-დან 40 კაცამდეა, არავათვისებინოთ უცხოელებს. ჩვენ მათ მივცემთ გარკვეულ ადგილებს, მაგრამ ძირითადად ქართველებს გავუშვებთ. შემდეგი წლიდან ეს იქნება 2 წელი 80 ადამიანი და მესამე წლიდან 120. ასევე მარკეტინგულ გამოკვლევებს ჩავატარებ შვედეთში და ასევე საქართველოში იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩვენ წერს და მირეკავს და მეუბნება, რომ აი ექთნათ არ მინდა, ექნებს სხვა იყოს. ჩვენ ვარაუდობთ, რომ გაისად 1-2 სხვა დასაქმების პოზიციას დავამატებთ სხვა სფეროდან. იმიტომ რომ ხედავთ, რომ ინტერესი დიდია. ვაპირებთ ამას. შვედეთ პირველ რიგში შვედებს დავეკითხებით, რა თქმა უნდა, მათ რა უჭირთ და სად შეუძლიათ აი ესეთი ფაქტიურად იდეალური პირობები შემოგთავაზონ. ძალიან დიდი მადლობა, ასეთი ამოწურავის საუბრისთვის. ჯანდაცვის ადმინისტრირების პროგრამაზეც მინდა ვისაუბრო, ქალბატონ ანზა, როგორც ვიცი, და აქ სტუდენტებს შეუძლიათ ყოველთვიური სტიპენდიაც მიიღონ ამაზეც მითხარით. მანამდე ვიტყვი, რომ არამარტო ჯანდაცვის ადმინისტრირების სტუდენტებს, ჩვენი საექთნო ასევე ფარმაციის საბაკალავრო პროგრამის სტუდენტებს და ჯანდაცვის ადმინისტრირების პროგრამის სტუდენტებსაც ყოველთვიურად ექნებათ
სტიპენდია 50 ლარის ოდენობით და გარდა ამისა ყველაზე წარმატებული მოტივირებული და აქტიური სტუდენტებისთვის ასევე ჩვენს უნივერსიტეტში და ჩვენ სკოლაშიც არის გათვლილი განსაკუთრებული პრიზები, სიურპრიზებიც ასევე. მინდოდა კიდევ ხაზი გამოსვამისთვის თქვენ კითხეთ და დავასრულე წინა იმაში კითხვაზე, რომ აი ინოვაციური რა ინოვაციებს თავაზობთ და რატომ უნდა მოვიდეს საქართველოს უნივერსიტეტში? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რატომ უნდა მოვიდეს საქართველოს უნივერსიტეტში და რატომ უნდა მოვიდეს ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლაში. ყველა ეს პროფესია, რაც ჩვენ ჩამოთვალით და რაზეც ჩვენ გვაქვს ამბაკალავრო პროგრამებზე მიღება საექსპერიმენტო ფორმაცია და ასევე ჯანდაცვის ადმინისტრება, არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთ მოთხოვნადი პროფესია, მოთხოვნადი პროფესიები, ძალიან თანამედროვე ასევე. და აი როგორც ამბობთ, ჩვენ პლუსი რაც აქვს ძალიან დიდი ჩვენ სკოლას, რომ ჩვენ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს ჩვენს პოტენციურ დამსაქმებლებთან. ანუ წინა კითხვაზე მე გიპასუხეთ, რომ ჩვენი პროგრამების წარმატებას რაც განაპირობებს, ეს არის, რომ თეორიულ ცოდნასთან ერთად პრაქტიკულ სწავლებებს გადიან ჩვენი სტუდენტები და გადიან ზუსტად ამ პოტენციური დამსაქმებლების დაწესებულებებში. ხო, ეს იქნება კლინიკები, ჰოსპიტლები, ფარმაცევტული კომპანიები თუ თქვა პირველადი ჯანდაცვის ცენტრები. ამიტომ ჩვენი სტუდენტები იქ უკვე მიდიან მომზადებულები, იცნობენ მომავალი დასაქმების სფეროს ყველა, ასე ვთქვათ, წესებს, სტანდარტებს, მოთხოვნებს და რეალურად ისინი მზად არიან და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სტუდენტები, ჩვენი პროგრამის კურსდამთავრებულები იქნება ძალიან საინტერესო და მისაღები კადრი ჩვენი პოტენციური დამსაქმებლებისთვის და აქვე და მადლობა გადავუხადო ჩვენს დამსაქმებლებს, ჩვენს პარტნიორებს, კლინიკებს და ფარმაცევტულ კომპანიებს. იქ მაღალი მაჩვენებელია, როგორც ცნობილი არის დასაქმების კუთხით. დიახ, ძალიან მაღალი მაჩვენებელია. და ხშირად ამიტომაც ირჩევენ. დიახ, ძალიან ბევრი ჯერ ქვეყნდება ეს სტატისტიკური მონაცემები, რომელიც რა თქმა უნდა ეყრდნობა კვლევებს, რომლებსაც ატარებენ როგორც უნივერსიტეტში და სტატისტიკური მონაცემების საფუძველზე ქვეყნდება ეს ინფორმაცია, ასევე უნივერსიტეტის ფარგლებს გარეთ. და ზუსტად ამიტომ, რომ ჩვენს უნივერსიტეტში ძალიან კარგად არის შერწყმული თეორიული და პრაქტიკული სწავლებები, ამიტომაც იციან, რომ ჩვენი სტუდენტები მზად არიან, თქვა, მომავალი სამუშაოებისთვის და სამსახურისთვის და დასაქმების პროცენტი არის 90%-ზე მაღალიც კიდე. ჩვენს ვამბობთ ხოლმე, ხო, ზოგჯერ ძალიან გვიჭირს კიდეც, იმიტომ რომ აი მაღალი კურსის სტუდენტები, უკვე მე-6, მე-7, მე-8 სემესტრის სტუდენტების თითქმის ძალიან დიდი პროცენტი უკვე დასაქმებულია. ამას ისიც განაპირობებს აი მსაუბას, როცა მსაუბაზე როცა საუბრობთ, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვიყენებთ როგორც ტექნოლოგიურ მიღწევებს, აი აღნიშნეთ იმულაჟები, სიმულაციური სწავლებები, ხო, თვითონ ადგილზე გასვლები ლაბორატორიებში და საწარმოებში, გასვლებით აი ამ მაქსიმალურად ვიყენებთ ყველა შესაძლებლობას, რომ აი ეს ცოდნა რა შეიძლება იყოს იმისთვის, აი მაქსიმალურად მაღალი დონეზე იყოს, რომ ჩვენი სტუდენტი მაქსიმალურად მომზადებული მივიდეს დასაქმების ადგილზე. ჩვენი გადაცემის დრო სამწუხაროდ იწურება და მინდა შევეხო გადახდის საკითხსაც, როგორ შეუძლია სტუდენტებმა გადაიხადონ დაკისრებული გადასახადი და ამ სკოლაში დაახლოებით რამდენ აბიტურიენტ, რამდენ მსურველს შეუძლია გადაწყვეტილების განცხადება და მიიღო დასაქმება? მოგახსენებთ, ესე იგი ფარმაციას მაგათი ჩვენ ახ მეორე ჯერღებულობთ უკვე ქართულ ენოვან პროგრამაზე, მე ჩვენ გვქავს როგორც ქართულ ენოვანი, ასევე ინგლისურ ენოვანი საბაკალავრო პროგრამები. მაქსიმალურად ჩვენ გამოცხადებული გვაქვს 25 სტუდენტის მიღება, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, მაინც ჯერჯერობით ახალი პროგრამა, ძალიან მნიშვნელოვანი, დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენი სტუდენტები უნდა კარგად ფლობდნენ ინგლისურ ენას.
ანუ რეალურად მათ მოეთხოვებათ ინგლისური ენის ბიდონეზე ცოდნა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჯანმრთელობის მეცნიერებებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სამედიცინო ლიტერატურის წაკითხვა, გააზრება და მერე მისი სწავლა და დღეისათვის სამწუხაროდ ძალიან დიდი პროცენტი სასწავლო ლიტერატურის არის ინგლისური ენოვანი და ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ბიბლიოთეკა როგორც ბეჭდური სახით, ასევე ინტერნეტი, ასევე დიახ ელექტრონული ვერსიებით ჩვენი სასწავლო წიგნებისა და ამიტომ ამის გააზრებისთვის და მერე სწავლისთვის მას საჭირო, ამიტომ მოუწოდებ ჩვენს მომავალ სტუდენტებს და ახლა აბიტურიენტებს რომ ძალიან კარგად ისწავლონ ინგლისური ენა და რაც შეიძლება მაღალ ქულებზე ჩააბარონ, იმიტომ რომ ეს ჩვენი ერთ-ერთი მოთხოვნაა პროგრამებზე დაშვებისთვის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს რადიო მსმენელებს დავუშვებით. გისმენთ კიდევ გადახდის გრაფიკზე არ მეთქვას, დიახ, თქვენ გითხეთ და ესეც მე მგონი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მაქსიმალურად მორგებულია სტუდენტზე და მის ოჯახზე. მოგეხსენებათ სტუდენტისთვის ყველა არ არის დასაქმებული რომ თავისი თქვა შემოსავლიდან შეძლოს გადახდა, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ რომ ეს ყოფილიყო ოჯახისთვის მისაღებიდან ნაკლებად მტკივნეული ტრამული თანხის გადახდა და ეს 10 თვეზე არის გადანაწილებული. ანუ ყოველთვიურად ხელფასიდან ჩვეულებრივად შეთანხმების საფუძველზე სტუდენტმა შეიძლება შეუძლია დაფაროს ყოველთვიური თანხა და ეს არის მისთვის დაბრკოლება თან სტიპენდიასაც მიიღებენ. და იქნება ის ვინც იხდის გადასახადს და ფასიან ესე ვთქვათ ფაკულტეტზე სწავლას, ან მისთვისაც არის ჩვეულებრივად ის 50 ლარი განსაზღვრული თუ კარგად სწავლობს. რა თქმა უნდა, ყოველთვის სტიპენდიას მიიღებს ყველა სტუდენტი, უბრალოდ წამახალისებელი პრიზებით კიდევ დაჯილდოვდება ყველაზე წარმატებული და რა თქმა უნდა მაღალი აკადემიური მოსწრების სტუდენტები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გესურებ თქვენს და თქვენს მომავალ სტუდენტებსაც. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენს რადიო მსმენელებს მომავალ სამშაბათამდე ვემშვიდობებით. ნახვამდის.